კრემლი სულ უფრო მეტად აფართოვებს და აღრმავებს პარტნიორობას ფხენიანთან. Სამხრეთი კორეა კი აფრთხილებს რუსეთს რისკის ქვეშ არ დააყენოს მათი ურთიერთობა. Განცხადება მას შემდეგ გავრცელდა, როცა რუსეთის საგარეო სამინისტროს ოფიციალურმა პირმა სეული უკრაინისთვის იარაღის შესაძლო მიწოდების გამო გააკრიტიკა. ჩვენ ვაფრთხილებთ რუსეთს არ დაუშვას შეცდომები, რომლებსაც შეუქცევადი შედეგები მოჰყვება სამხრეთ კორეისა და რუსეთის ურთიერთობებში. Იმედი გვაქვს, რუსეთი უარს იტყვის ჩრდილოეთ კორეასთან კავშირზე და იმოქმედებს ისე, როგორც გაეროს უშიშროების მუდმივ წევრს შეეფერება. მიმდინარე თვეს რუსეთის პრეზიდენტმა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა კიდევ უფრო გაამყარეს ურთიერთობა და გარე საფრთხეებისგან ერთმანეთის დახმარებასა და დაცვაზე შეთანხმდნენ. ამასთან სამხრეთ კორეის მედია იუწყება, რომ ჩრდილოეთი კორეა უკრაინაში, დონეცკის რეგიონში რუსული ინფრასტრუქტურის აღსადგენად სამხედრო პერსონალის გაგზავნას გეგმავს.